Медицини საათის სპონსორია მრავალპროფილიანი სამედიცინო კლინიკა ბათუმის საერთაშორისო საუნივერსიტეტო ჰოსპიტალი. გადაცემის გენერალური სპონსორია სამედიცინო კორპორაცია ევექსი. შუდობისა. თქვენთვის პირდაპირ ეთერში მუშაობა მედიცინის საათმა დაიწყო. დღევანდელი ეთერით გესაუბრებით ორგანოს პათოლოგიებზე, რომელსაც ორგანიზმის ფუნქციონირებისათვის გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს. საუბარია გულზე და მასთან დაკავშირებულ დაავადებებზე. პათოლოგიების ეტიოლოგიასთან ერთად, რა თქმა უნდა, გაგაცნობთ დიაგნოსტირების ფორმებს, მკურნალობის მედიკამენტოზურ და ქირურგიულ საშუალებებს. მედიცინის შესაძლებლობებზე ინტერვენციული კარდიოლოგი იოსებ სიხარულიძე ისაუბრებს, ვიდრე სტუმარს წარმოგიდგენთ. შეგახსენებთ, ჩვენი გადაცემის ფორმატი უცვლელია, თქვენ შეგიძლიათ დარეგოთ დაბერ ეთერში ნომერზე 27-79-25 და დასვათ თემის ირგვლივ სასურველი შეკითხვა, მანამდე კი ვნახოთ სიუჟეტი. გულის შემიური დაავადებები, კარდიალური ასთმა, არითმიები, შეძენილი თუ თანდაყოლილი მანკები, ეს ორგანოს გავრცელებულ დაავადებათა არასრული ჩამონათვალია. ათობით პათოლოგიებს შორის კი სტატისტიკის მიხედვით მწვავე სისხლძარღვოვანი უკმარისობა ლიდერობს. სოფლიოში ყველაზე გავრცელებული დაავადება სისხლძარღვებთანაა დაკავშირებული. შესაბამისად, ჩატარებული ოპერაციების დიდი ნაწილიც სწორედ მას უკავშირდება. სისხლძარღვების შევიწროებისას საუკეთესო სამკურნალო ქირურგიულ საშუალებად კარდიოქირურგები შუნტირებას მიიჩნევენ. ბათუმის საერთაშორისო საუნივერსიტეტო ჰოსპიტალი ერთ-ერთია, სადაც ამ მომსახურების მიღებაა შესაძლებელი. აქ შეგიძლიათ გულ-სისხლძარღვთა დაავადებების პირველადი და მეორეული პრევენცია. ამ ახალ კლინიკაში 20-მდე ოპერაცია უკვე გავაკეთეთ. საქართველოში გაცილებით ახალგაზრდა ასაკობრივ ჯგუფში გვხვდება გულის გართულებები. თუ თურქეთში ამ ტიპის ოპერაციები საჭიროება 70 წლის პაციენტებშია, აქ ეს ასაკი 50 წელზეა ჩამოსული. ეს იმას მიუთითებს, რომ მედიკამენტოზური მკურნალობა დაბალ დონეზეა. დაავადების მკურნალობა სამ ეტაპად იყოფა. პირველი, ეს არის მედიკამენტოზური, რომელიც გართულებების თავიდან აცილებისკენ არის მიმართული. მეორე ეტაპი ინვაზიურ ჩარევას, ანგიოპლასტიკას, სტენტირებას გულისხმობს. მესამე, ეს უკვე ქირურგია, შუნტირება. როდის დგება მისი აუცილებლობა, ამას დიაგნოსტიკა განსაზღვრავს. პირველ რიგზე საჭირო არის დიაგნოსტიკა. კორონოგრაფი არის დიაგნოსტიური პროცედურა. ნახავთ ზარღვების სიტუაცია რა არის, რამე შემიძროება არის თუ არ არის პირველ რიგზე. მეორე, შეიძლება ჩვენ წამლივით მკურნალოთ, ავამტყობს. შეიძლება მარტო ახლა რომ გავაკეთეთ ისეთი პროცედურით დავსტენტოთ. Da tu aginet saşvaleba ar aris, tu ver morçeba aseti pasiente, maşvin aris saubare şuntirebas. Operasiya imdini zineli ar aris. Operasiya şemdek unda upro uğla pasient, da zalyan mağal doneze gundi guakaka. გარდა შუნტირებისა და დაავადების მიხედვით პაციენტი დგება ისეთი მომსახურების საჭიროების წინაშე, როგორიცაა სარკვლისა და აორტის პროთეზირება, გულის სიმსივნის ამოკვეთა, ანევრიზმის რეზექცია, გულის თანდაყოლილი პათოლოგიების ოპერაციები და სხვა. ძალიან დიდი მადლობა, ბატონო იოსებ, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. Да, პირდაპირ შეკითხვით გადმოვა, საკმაოდ მრავალფეროვანია პათოლოგიათა ჩამონათვალი, რომელიც გულს უკავშირდება, ამ ორგანოს. რამდენად მრავალფეროვანია ის, რამდენ გვარია და რომელია მათგან ყველაზე უფრო გავრცელებული? თუ ჩვენ ავიღეთ, პირველ რიგში მოგესალმებით, მადლობას გადაგიხდით მოწვევისათვის. პირველ რიგში მე დავთქვა, რომ თუ ჩვენ ავიღებთ მაგალითად შინაგანი მედიცინის ციგნს, ყველაზე დიდი ნაწილი უკავია კარდიოლოგიას, გულის დაავადებებს. მოგახსენებათ, გულის დაავადებების არის თანდაყოლილი დაავადებები და შეძენილი დაავადებები. ალბათ დღეს ჩვენ განვიხილავთ შეძენილი დაავადებებს და შეძენილი დაავადებებს და შორის წამყვანი, ეს არის გულის იშემიური დაავადება. გულის იშემიური დაავადება არა მარტო კარდიოლოგიაშია ყველაზე ძირითადი დაავადებათა, ასე ვთქვათ, დაავადება, არამედ მსოფლიო სტატისტიკით სიკვდილიანობისა და ავადობის ერთ-ერთი არა, ყველაზე მთავარი მიზეზი გახლავთ გულის იშემიური დაავადება.
რომელიც რა დაავადებები განეკუთვნება იშემიურ დაავადებებს? იშემიურ დაავადებები, ну, ეს არის სტენოკარდია, მიოკარდიუმის ინფარქტი. ეს არის ორი ნაწილი ორი იშემიური დაავადების манифестиრების. ა ერთ შემთხვევაში, თქვათ, გულის ინფარქტის შემთხვევაში ზიანდება უშუალოდ გული. სადაც წარმოიქმნება გარკვეული ტიპის ნაცუბუროვანი ცვლილებები, ხოლო სტენოკარდიული მდგომარეობის შემთხვევაში ჯერ კიდევ გული დაზიანებული არ არის. მაგრამ ის ერთი მეორის გაგრძელებას წარმოადგენს. ჯერ არის სტენოკარდიული ჩივილები, თუ სტენოკარდიული ჩივილების რეალური მკურნალობა არ იქნება, შესაძლებელია მივიდეს მიოკარდიუმის ინფარქტამდე, ანუ საუბარია გულის დაზიანებამდე, ანუ მწვავე ნეკროზული, ანუ მკვდომის პროცესის განვითარებამდე. რასაც შესაძლებელია მოხდეს სხვადასხვა გართულებების შემდგომში. ყველაზე ცუდი გართულება მოიხსენება ეს არის ადამიანის გარდაცვალება და გავმეორდები და ვიტყვი რომ გულის შემური დაავადების ყველაზე მწვავე გამოვლინება ეს არის მიოკარდიუმის ინფარქტი და მიოკარდიუმის ინფარქტის ყველაზე ცუდი ასე ვთქვათ გამოსავალი ეს არის ადამიანის სიკვდილი. ვიდრე გამომწვევებზე გკითხავდეთ, მაყურებელი გულოდება უკვე პირველი სატელეფონო ხაზზე. საღამო მშვიდობისა, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, შეგიძლიათ დასვათ შეკითხვა. გისმენთ, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. სამწუხაროდ. ალო, უკაცრავად. დიახ. რა თქმა უნდა, ბძანეთ შეკითხვა. კერდის ქვეშ, კერდის ქვეშ მარცხენა მხარეს, ყოველ მესამე მეოთხე დღეს, კვირაში ორჯერ მაინც. დიახ. მოჭერეთ ეგენი მაქვს, რა ქვია, რაღაცნაირად მიჭერს და ნოშპას და ანანგის დავლევ და ერთი ნახევარი საათის მერე უკვე ნელ-ნელა მომეშვე, ეს რის ბრალია? მადლობა ზარისთვის. დიახ, შეიძლება იყოს ეს თქვა თუ კარდიოლოგიური პრობლემები. რა თქმა უნდა, ეს შესაძლებელია. კარდიოლოგიური პრობლემები გულის შემური დაავადებს ყველაზე манифестиრებული და ყველაზე ასე ვთქვათ პოპულარული ასე ვთქვათ ჩივილი ეს არის ტკივილი, ტკივილი გულმკერდში. კლასიკურად ტკივილი ეს არის მკერდის ძვლის უკან. მკერდის ძვალი მოგესალმებით სადაც არის ცენტრალური ადგილი უკავია გულმკერდში. აი აქ არის ტკივილი, მაგრამ ხდება მისი ატიპიური ფორმები. ალბათ უნდა ბძანა, ესე იგი მარცხენა მკერდის ქვეშ, საუბარი ალბათ ზუზუს ქვეშ, საუბარი, მაგრამ აქ აღნიშნა მოჭერითი ხასიათის ტკივილები. აი ეს მოჭერითი ხასიათის ტკივილების უმეტესობის შემთხვევაში პირველ რიგში აღმოსილებელია გამოირიცხოს გულის შემეური პათოლოგია. ერთი შეხედვით, ერთი თქმით, რომ აი ტკივილი ნებისმიერი ტკივილი გულმკერდში შესაძლებელია იყოს გულის შემეური პათოლოგიის დაავადების ასე ვთქვათ სიმპტომები, ასე არ შეიძლება, ამიტომ საჭიროებს აუცილებლად რეგი ინსტრუმენტალურ ლაბორატორიულ და გამოკვლევებს, მაგრამ ქალბატონს მინდა ასე ვთქვათ ვურჩიო, სიმპტომები რაც მან ბრძანა არის საკმაოდ ნიშანდობლივი. აღნიშნა რომ მას გააჩნია ხანმოკლე პერიოდი, ის დაიწყება შემდგომ გადაულის და ახასიათებს მოჭერითი ხასიათი. რა თქმა უნდა, ნომერ პირველი საკითხი აქ არის გულის შემეური პათოლოგიის საწყის ეტაპის გამორიცხვა. ზოგადად რა სიმპტომებით ხასიათდება ისემიური დაავადებები და რა ხდება გამომწვევი ამის? ნუ ისემიური დაავადების სიმპტომო კომპლექსი მოგასალმებით, როგორც არის ეს არის ტკივილი პირველ რიგში. ეს არის მოჭერითი ხასიათის ტკივილი, ქალბატონ მომძანა, მკერდის ძვლის უკან, რომელიც ირადირებს, ანუ გადაეცემა ხრებში, ყელში, მაჯებში და არსებობს გარკვეული ძალიან იშვიათი ფორმები, რომლებიც შესაძლებელი იყოს აბდომინალური ტკივილების გამოვლინებით. რომელიც შესაძლებელია რიგ შემთხვევაში დამაბნეველი ხასიათი ქონდეს და დაბნევის მიზეზი წარმოადგენდეს, დაისვას ადრეული და დროული დიაგნოსტიკა გულის შემეური დაავადების უმწვავის ფორმის გამოსავლენად. არტერიული ჰიპერტენზია განეკუთვნება თუ არა ისემიური დაავადებების ჯგუფს და როგორი უნდა იყოს წნევა, არტერიული წნევის ნორმა, რომ ვთქვათ ის ითვლებოდეს არაპათოლოგიად, არამედ ჯანმრთელი იყოს ამ დროს ადამიანის. ხშირ შემთხვევაში, როდესაც ჩვენთან პაციენტი მომზადდება და გაიგეთებს თქვა გარკვეული ტიპის რადიკალური ოპერაციულ ჩარევებს, ანგიოპლასტიკურ, ანგიოპლასტიკის ანუ დახურული ოპერაციების, ან ღია ოპერაციულს, ანუ კარდიოვასკულარული დაავადების ესე თქვა რადიკალური ოპერაციული ჩარევას, აორტკორნალური შუმტირების ოპერაციას, აქვს ეს განცდა, რომ მას წნევაც უნდა მოურჩეს.
ასე ვთქვათ, ჰიპერტონული მდგომარებაც უნდა გაიაროს. ეს კი წნევის პოპულარული ასე ვთქვათ ტერმინია, მას ჰიპერტონული დაავადება ქვია. მინდა განუმარტო ჩვენს მოსახლეობას, რომ ჰიპერტონული დაავადება ეს არის გულის, ეს არ არის გულის შემოვლი დაავადება. ჰიპერტონული დაავადება ეს არ არის ის დაავადება, რომელიც განიკურნება, თქვათ, რაიმე ტიპის ოპერაციული ჩარევით. ჰიპერტონული დაავადება არასდროს არ განიკურნება. ადამიანს, რომელსაც დაემართება ჰიპერტონული დაავადება, მას მთელი ცხოვრებით ქრონიკული პათოლოგია, მას სჭირდება მხოლოდ მხოლოდ რეგულირება. მაგრამ ერთი რამ არის, ჰიპერტონული დაავადება გახლავთ ერთ-ერთი რისკ ფაქტორი, ანუ ერთ-ერთი იმ მიზეზთაგანი, რომელმაც ხვალდაზე ჩვენ შეგვიძლია მივიყვანოს გულის ისემიურ დაავადებამდე. ანუ ადამიანი, რომელსაც აქვს უკონტროლო ჰიპერტონული დაავადება, ანუ არის ხშირი წნევებით, არის წნევიანი, ის არ მკურნალობს ამ ასე ვთქვათ მდგომარეობას შესაბამისად, მას აქვს ძალიან დიდი ალბათობა, რომ დაემართოს გულის ისემიური დაავადება. მაყურებელი გულოდება, ბატონო იოსებ, კიდევ ერთი საღამო მშვიდობისა, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. შეგიძლიათ დასვათ შეკითხვა. გაითიშა სამწუხაროდ ზარი, ჩვენ ინფარქტები ვახსენეთ და აი რა უძღვის წინ, რა სიმპტომები უძღვის ამ ინფარქტს, ვიდრე ეს ინფარქტის შეტევა განხორციელდება და ფარული განვითარებაც ახასიათებს ეს რა შემთხვევაში? დიახ, ესე იგი მე ვგარდებს ინფარქტის წინა პირობები, ვთქვათ, ეს არის საკმაოდ ასე ვთქვათ, როგორ გითხრათ, გაუმართლებს ხოლმე პაციენტს, მას ეცხება გარკვეული პერიოდით გარკვეულ დატვირთვაზე დაღლა, ხველა ან ტკივილი კონკრეტში გაჩერდება და გადაიფრის. თუ ერთი პერიოდი ეს იყო დაახლოებით კილომეტრზე მანძილზე ეწყებოდა ეს ჩივილები, თანდათანობით ეს მანძილი მოკლდება, განახევრდება და გარკვეული პერიოდის შემდგომ მცირედი დატვირთვის შემთხვევაშიც კი ეწყება ტკივილი. ეს არის ის შემთხვევა, როდესაც ასე ვთქვათ, გული ამბობს, რომ რაღაცა დახმარება მჭირდება. ამიტომ, როდესაც ადამიანი შეამჩნევს, ხაზი მინდა გაუსვა, რომ დააკვირდეს მოსახლეობა აი ამ სიმპტომო კომპლექს, სიმპტომ მდგომარეობას, რომ გარკვეული დატვირთვის ფონზე თუ მას ეწყება დაღლა, მოჭერა, ქოშინი, აუცილებლად უნდა ვივარაუდოთ, რომ აქ ხوار არის გულის ისემიური დაავადების დაწყების ეტაპი. რაც შეეხება მიოკარდიის ინფარქტის ყველაზე მწვავე ფაზის გამოვლენას, ეს არის აუტანელი გაუსაზლისი ტკივილი გულ მკერდში. მაყურებელს უპასუხოთ ბატონ იოსებ და შემდგომ დავკონკრეტდეთ. საღამო მშვიდობისა, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, შეგიძლიათ დასვათ შეკითხვა. დიახ. ფისმენთ. მე უკაცრავად. ბრძანეთ? დიახ, დიახ. დიდი მადლობა. 25 წლის ვარ და მაქვს ეგრეთ წოდებული, ანუ წინა გულთაშუა ზღიდის ანევრიზმა და მაინტერესებს, ანუ საჭიროებს თუ არა ქირურგიულ ჩარევას. დავდივარ ჯოინის კლინიკაში და ანუ მეუბნებია, რომ ეს არ არის საოპერაციო და ანუ საგანგაშო მდგომარეობა არ არის. მადლობთ ზარისთვის. წინა გულთაშუა ზღიდის ანევრიზმა, მოგესალმებით, ეს არის სხვა დაავადება არის, ეს არ არის გულის ისემიური დაავადება, არის კლინიკური, მაგრამ თადგანაც პასუხი დაისვა. გაურთულებელ შემთხვევაში წინა გულთაშუა ზღიდის ანევრიზმა, როგორც ბრძანეთ, ეს არ საჭიროებს არანაირ ოპერაციულ ჩარევას. ადამიანი შეიძლება მთელი ცხოვრება ატარებდეს აი ამ მდგომარეობას და არ ჩაითვალოს პათოლოგია. პათოლოგია არის შემდგომში, თუ მოხდება ამ ანევრიზმის ეგრეთ წოდებული გახევა, ან ჩაჯრა, ან რაიმე ტიპის ინფექციური პათოლოგია დატვირთვა და მოხდება აი ამ ზგიდის, ასე ვთქვათ, ბარიერული სეგმენტის დარღვევა, ასეთ სიტუაციაში შესაძლებელია დადგეს მისი ოპერაციული ჩარევის საჭიროება. თუმცა თუ ის არ ქმნის რაიმე ტიპის პრობლემას, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში ჩვენ ვერჩავერები ოპერაციული ჩარევა არ არის. მხოლოდ ერთადერთი რამე შეგვიძლია ურჩიოთ პაციენტს, რომ ის ყოველთვის ფრთხილად უნდა იყოს გარკვეული ტიპის ინფექციურ პათოლოგიებთან, რომ არ მოხდეს ასეთ ვითარების ასეთ დროს ყველაზე ესე ვთქვათ ცუდი გართულება შეიძლება წარმოქმნას სეპტიური ენდოკარდიტების გართულება. სეპტიური ენდოკარდიტები ეს არის გულის შიგნითა სეგმენტის შიგნითა ნაწილის ანთება. ამიტომ ვთქვათ, თუ ქალბატონ 25 წლის არის გარკვეული ტიპის манипуляციების ბრჭყილის ან ვთქვათ ამ პირის ღრუში ოპერაციული ჩარევის შემთხვევაში აუცილებელია
სტერილიზაციის ძალიან მაღალი სტანდარტის დაცვა, რომ არ განვითარდეს ენდოკარდიული მდგომარეობები. აი შემიძლია უთხრა, მაგრამ პროცესის სიტუაციაში ოპერაცია რა თქმა უნდა არსებობს. აქტიურობს ხე ჩვენი მაყურებელი, კიდევ ერთი სატელეფონო რესპონდენტი გვალოდება. გისმენთ, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობათ. მოგესალმებით. შეკითხვა მინდა ექიმს დავუსვა. ძანეთ ქალბატონი. მოგესალმებით, ძალიან მომწონს თქვენი გადაცემა. შეკითხვა მინდა თქვენს ექიმს რომ დავუსვა. რა თქმა უნდა, შეგიძლიათ. აწმევის აწევასთან ერთად მიჩქარდება გული ძალიან. და ისე ვიღლები თუ არ წამოწექი, არავითარ შემთხვევაში არ შემიძლია სიარული. ეს ჩნდება ძალიან მალე, ალბათ 100 მეტრის ვერ გავი. ეს არის თუ არა გულის პათოლოგია. მადლობა და რამდენ წაშიშია ალბათ. მე აი თქვენ წინ უძღო და აი სიმპტომების აღწერა, რაც ქალბატონმა თავისი დაახასიათა. 100 მეტრს ვერ გავივლი, თუ არ გავჩერდი ეს მდგომარეობა არ გაივლის. თუ არ მდგომარეობაში არის ჩვენ ხოლმე თავს აი ეს სიმპტომები. უპასუხებ ქალბატონს და შეგონდეს შეიძლება. რა თქმა უნდა ქალბატონო, თქვენი სიმპტომო კომპლექსი საჭიროებს ეს რასაც თქვენ ბრძანეთ, აუცილებლად საჭიროებს გამოირიცხოს გულის შემოვლი დაავადება. და კითხვა ის რომ ხომ არ შესაძლებელია იყოს გულის პათოლოგიები აუცილებლად პასუხი არის შემდეგი. რა თქმა უნდა, აი ამ ნიშნების უკან შესაძლებელია იმალებოდეს ის მდგომარეობა, რომელმაც ხვალდაზე შეიძლება მიიყვანოს პაციენტი მიოკარდიოს ინფარქტად. ამიტომ მე შევთავაზებ ქალბატონს, ბათუმის სამედიცინო კლინიკის კარები 24 საათი ღია არის, ნებისმიერ დროს შეუძლიათ მობრძანდეს და მათ მიიღოს კვალიფიციური ჩევები. ამიტომ მე გირჩევდით რომ დროულად მიმართეთ, იმიტომ რომ 100 მეტრის ასე ვთქვათ წნარი ტემპით გადაადგილების შემთხვევაშიც კი აღმოცენება აი ამ ნიშნების აუცილებლად მოითხოვს, რაც შეიძლება დროულად იქნეს ჩართვა. მადლობა, კიდევ ერთი მაყურებელი ყავს ბატონო იესე. მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, შეგიძლიათ დასვათ შეკითხვა. გამარჯობათ. გამარჯობათ. კითხვა ასეთი მაქვს, აი გულის მუშაობის უეცარი შეფრთხილება, აი რიტმიდან ამოვარდაო თითქოს და იმ წამს შეგრძნება, აი ხაერის უკმარისობისა, რაზე შეიძლება იქ მეუთითებდეს და ეს ერთი კითხვა და მეორე კითხვა. სიმაღლეზე ასვლა, თუნდაც კიბეზე, თუნდაც შემაღლებულ ადგილზე ასვლისას ძლიერი დაღლა აკოშინებამდე მისვლა თუ შეიძლება რომ გულის პათოლოგიაზე მიუთითებდეს. მადლობთ. ძალიან დიდი მადლობა თქვენც არისთვის. საკმაოდ კარგად არიან და ასე ვთქვათ გაწუწნობიერებული. გაწუწნობიერებული არა, კარგად აღწერენ ასე ვთქვათ მდგომარეობებს. პირველი კითხვა ასეთი იყო, ბულკერში უეცარი აფრიალება, თითქოს გულის გაჩერების შეგრძნება, რასთან შეიძლება იყოს დაკავშირებული. აქ საუბარია ეგრეთ წოდებულ ექსტრასისტოლურ არითმიასთან, ანუ თუ ჩვენ ექსტრასისტოლური არითმია არის შემდეგი: როდესაც გულის მუშაობს რიტმულად, გარკვეული რიტმით, ერთ-ერთი რიტმი არის ნადრევი, რომელსაც მოყვება შედარებით ხანგრძლივი პაუზა. ასე დროს პაციენტს აუ შეგრძნება, თითქოს გულში არის სიცარიელე, აფრიალება და ეს ძალიან წამიერია, წამის მიასათებამდე ძალიან ცოტა ხანი გრძელდება და ეს გადაულის. მაგრამ თუ ეს არის ძალიან ხშირი, შესაძლებელი იყოს კეთილთვისებიანი, შეიძლება იყოს ავთვისებიანი, ეგრეთ წოდებული ავთვისებიანი, ნორავენუმი გაიგივებს ავთვისებიან სიმსივნეთა პათოლოგიებთან. ავთვისებიანს მიგულისხმო გარკვეული პათოლოგიების მომასწავლებელი. თუ ეს არის ძალიან ხშირი და თუ ეს ყველაფერი იწყება დატვირთვის ფონზე, ანუ მას ეწყება გარკვეული დატვირთვის ფონზე, რაც ბრძანა სიმაღლეზე ასვლა, კიბეზე ასვლა, ეს არის გარკვეული დატვირთვა, როდესაც გულმა უნდა უპასუხოს აი ამ მოთხოვნას ორგანიზმისა. იმიტომ რომ მან უფრო სწრაფად უნდა დაიწყოს მუშაობა, უფრო სწრაფად დაწყებული მუშაობა იმისათვის, რომ მან ორგანიზმი მოამარაგოს ისხდით. მაგრამ თუ გარკვეული პათოლოგია უკვე არსებობს, ის აი ამ მოთხოვნილებას, რომელიც ორგანიზმი უყენებს გულს, ვერ პასუხობს და იწყება ან ფრთხიალი, ან ჰაერის უკმარისობა, ან ტკივილი, ან გარკვეული ტიპის დისკომფორტი გულმკერდში, რომელიც მოითხოვს თქვათ საფეხურზე ასვლა. მე ერთი რამ უნდა ვთქვა ასევე, რომ ეს აუცილებლად არ არის გულის პათოლოგია. ჭარბი წონის შემთხვევაშიც იგი მდგომარეობა შესაძლებელია გამოიტანოს. ამიტომ პაციენტის გასინჯვა აუცილებელია იმისათვის, რომ ჩვენ მოახდინოთ დიფერენცირება, ეს გულის პრობლემა არის თუ გულთან ერთად სხვა რამე მიზეზი არის. ისემიურ დაავადებებს შორის არის არითმიაც და არანაკლებ გავრცელებული. რა დაავადებაა და რამდენ წაშიშია იგი ადამიანის ჯანმრთელობისა თუ სიცოცხლისთვის?
მოგესალმებით კიდევ ესე იგი საქმეში ხართ არითმია ეს გახლავთ თვითონ ტერმინი ამბობს ანუ რითმი და არის არითმული ანუ არ არის რითმული არითმების რამოდენიმე ასეული ტიპი არსებობს პირობითად არითმები იყოფა ორ ნაწილად გული იყოფა ორ ნაწილად ეს არის გულის ზედა სართული და გულის ქვედა სართული ეს გერეწოდებული პარკუჭები და გერეწოდებული წინაგულები არსებობს არითმები რომლებიც იწყება წინაგულებიდან და არსებობს არითმები რომლებიც იწყება პარკუჭებიდან საშიშროების თვალსაზრისით ყველაზე რთული და საშიშრო საგანგაშო არის ეს არითმები რომლებიც იწყება პარკუჭებიდან მაგრამ არანაკლებ საშიშროებას წარმოადგენს არითმები რომლებიც იწყება ანუ ზედა სართულიდან ანუ წინაგულებიდან ეხლა რო ვთქვა თუ რამდენად საშიშია ეს პათოლოგია მე გეტყვით რომ არითმიები გახლავთ ძირითადი გართულება მიოკარდიის ინფარქტის ანუ გულის ისემური დაავადება სტენოკარდიის გართულება ინფარქტი ხოლო ინფარქტის გართულება ეს არის არითმია აი არითმი არის ძირითადი სუბსტრატი ადამიანის გარდაცვალების მაგრამ კიდევ ერთხელ გეუბნებით არსებობს არითმიათა კეთილთვისებიანი და აბთვისებიანი მდგომარეობები ესე ვთქვათ ხატუნად თუ წამოვთქვათ ამიტომ ნებისმიერი ტიპის არითმია რა თქმა უნდა მოითხოვს გარკვეულ ტიპის შემოწმებას მაგრამ არითმი არსებობს სუნთქვითი არითმი ბავშვებში მაგალითად რომლებიც აბსოლუტურად პათოლოგიას არ წარმოადგენს მაგრამ თუ ის გარკვეულ პათოლოგიებთან არის ეგრეთ წოდებული ასე ვთქვათ მიერთებული რა თქმა უნდა ეს საშიშროება არის შაქრიანი დიაბეტისთვის დიაბეტით დაავადებულებისთვის რამდენი საშიშია ეს არითმია და ვთქვათ იგივე მოცმცმი არითმია საკმაოდ პოპულარულია და ხშირად გვესმის პაციენტებისგან საზოგადოებაში ეხლა შაქრიანი დიაბეტი როგორც არტერიული ჰიპერტენზია ეს გახლავთ გულის შემრ დაავადებს ზოგადად გულის ზავთა პათოლოგიების ერთ-ერთი ძირითადი ქვაკუთხედი. შაქრიანი დიაბეტი, არტერიული ჰიპერტენზია, წეველდობა, ჭარბი წონა ეს არის, ასე ვთქვათ, ძალიან დიდი კარგი ნიადაგი იმისათვის, რომ განვითარდეს მიკრო და მაკროვასკულარული დაავადება. მიკრო, ანუ წვრილსიზარღოვანი დაავადებები და მსხვილსიზარღოვანი დაავადებები, როგორცაა ვთქვათ, აორტის ასე შემდეგ ასე შემდეგ. ეს პათოლოგიები, რა თქმა უნდა, ადამიანს რომელსაც გააჩნია შაქრიანი დიაბეტი, უნდა ვივარაუდოთ, რომ მას თუ ის არ მოუვლის ამას, მას ხვალდაზე დაემართება გულის ისემური პათოლოგია ან სხვა რაიმე ტიპის სიზარღოვანი პათოლოგია. რაც შეეხება მოცმცმი არითმიას, მოცმცმი არითმია ეს არის ყველაზე ხშირი არითმია, რომელიც ვითარდება როგორც ასე ვთქვათ, გულის ისემური დაავადებების დროს, ასევე მის გარეშე, მაგალითად, ფარისებრი ჯირკვლის პათოლოგიები, ალკოჰოლის ჭარბი მიღება, სხვადასხვა ტიპის ვთქვათ გულის მდგომარეობები, თანდაყოლილი მანკები და ასე შემდეგ. მაგრამ მოცმცმი არითმია მნიშვნელოვანია თვალსაზრისით, რომ მოცმცმი არითმიის ერთ-ერთი ყველაზე რთული და ასე ვთქვათ სასიცოცხლო გართულება ეს არის იშემიური ინსულტი. და ასე ვთქვათ თრომბოემბოლიური სისტემა. დიახ, ამაზე მითხოთ და მეკითხა, ანუ ხასიათდება თრომბოზით იშემიური დაავადებები. იშემიური დაავადება, რა თქმა უნდა, თრომბოზით ხასიათდება. ეს არის გულის სიზარღვის უშუალო თრომბოზი. როგორც სვამთ დიაგნოზს, რა მეთოდები გამოიყენება, ვიდრე რეკლამაზე გავმინდა რომ ეს მოასწროს და ავხსნათ, იმიტომ რომ პირველ რიგში და ეს არის ოქროს სტანდარტი, რომელიც არ შეიცვალა უკვე დაახლოებით 10 წლეულები, უკვე ფაქტურად საუკუნემდე მივიდა, ასე ვთქვათ, მისი გამოყენების, ასე ვთქვათ, ხანდაზმული, ეს არის აორტო კარდიოგრაფია. კარდიოგრაფია, პირველ რიგში ეს არის კარდიოგრაფია. ხოლო შემდგომში ერთვება კვლევათა უამრავი რაოდენობა, რომლებიც მთავრდება ინვაზიური კვლევებით, ანუ როგორც ეგრეთ წოდებული გულის მკვებავ სიზარღვების გამოკვლევებით. ეს არის ყველაზე ძვირფასი კვლევა, თუმცა ეს არის ეს კვლევა გამომდინარეობს სხვა მანამდე არსებული კვლევებით, რომლებიც იწყება ნომერ პირველ ეს არის კარდიოგრამა. და თქვენ ახლა ხანს გახსენით კლინიკა ბათუმის საერთაშორისო სამედიცინო უნივერსიტეტი, რა სიახლებს თავაზობთ ამ დიაგნოსტირების კუთხით, რით იქნება გამორჩეული, რის გამოც პაციენტებმა უნდა არჩევანი შეაჩერონ აი ამ კლინიკას. და მე უკვე რეკლამაზე გავითით. პირველ რიგში მე მინდა ვთქვა, რომ ესე ვთქვა სამედიცინო ასე ვთქვა სიმძიმე, ცენტრთა სიმძიმე უკვე გავრცელდა საქართველოში. თუ გუშინ იყო თქვა თბილისი და აკუმულირება ხდებოდა მთელი საქართველოდან პაციენტების თბილისში, დაახლოებით 5 წელზე მეტია, უკვე მე-6 წელია, რაც გულის ისემური დაავადებების აქტიური მკურნალობა მიმდინარეობს აჭარაში. თუმცა ბრაზერსის მიერ გაიხსნეს რა თქმა უნდა და დღევანდელი დღეც უკვე წინ გადადგმული ნაბიჯია, ვიდრე იყო თქვა 6 წლის წინ. პირველ რიგში ეს რა არის? ეს არის უახლესი ტექნიკური ბაზა,
არაჩვეულებრივი ტექნიკური ბაზა, რომლებიც ფაქტობრივად არტოვებს შანსს იმისა, რომ ჩვენ გულზე შემოვლი პათოლოგიები გამოგვეპაროს. მეორესაც დავამატებ თქვენს ნებართან, სანამ რეკლამაზე გავალთ, ვიტყვით, რომ პირველ რიგში აპარატურა, რაც არ უნდა კარგი იყოს, აპარატურა არასოდეს არ წვლის ეკიპს. აქ არის საუკეთესო საშუალება, ასე ვთქვათ, სიმბიოზის, ანუ თანაარსებობის საუკეთესო აპარატი და ამ აპარატურასთან მომუშავე, ასე ვთქვათ, კვალიფიციური გუნდი, რომელიც არის, რომელიც ატარებს საერთაშორისო ხასიათს. ისინი არ არიან მხოლოდ საქართველოს მასშტაბით და მე მინდა ვთქვა, რომ ეს არ არის, ასე ვთქვათ, სირცული, იმიტომ რომ ქართველი ექიმებიც მუშაობენ საზღვარგარეთ, ამერიკის შეერთებულ შტატები, ევროპის ქვეყნები, ასე რომ ჩვენს უნდა მივესალმოთ იმას, რომ თუ თქვა სპორტის სხვადასხვა დარგებში არსებობს ლეგიონერთა მოწვევა და ისინი აძლიერებენ გუნდს, ასევე მედიცინაც, ეს არ არის დახურული სისტემა, სადაც აუცილებლად უნდა ჩვენ გავიზიაროთ ის გამოცდილებები, რომელიც გააჩნია ჩვენს კოლეგებს, როგორც საქართველოსში, ასევე საქართველოს მიღმა. მთავარი რაც არის კარდიოქირურგია, ჩვენ მეორე ნაწილში ვისაუბრებთ გადაცემის მედიცინის საათი რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ დაბრუნდება, დაგველოდეთ. გადაცემის გენერალური სპონსორია სამედიცინო კორპორაცია ევექსი. გადაცემა მედიცინის საათის სპონსორია მრავალპროფილიანი სამედიცინო კლინიკა ბათუმის საერთაშორისო საუნივერსიტეტო ჰოსპიტალი. გადაცემა მედიცინის საათის სპონსორია მრავალპროფილიანი სამედიცინო კლინიკა ბათუმის საერთაშორისო საუნივერსიტეტო ჰოსპიტალი. გადაცემის გენერალური სპონსორია სამედიცინო კორპორაცია ევექსი. მედიცინის საათი აგრძელებს პირდაპირ ეთერში მუშაობას ჩვენ გულის პათოლოგიებზე. საუბრობთ გადაცემის მეორე ნაწილი კარდიოქირურგიას ეთმობა. თუ გსურთ გადაცემის სტუმარს თავადაუსვა თემის ირგვლივ, თქვენთვის საინტერესო შეკითხვა დარეკეთ პირდაპირ ეთერში ნომერზე 27 79 25. გავაგზავნოთ ბატონო იესებ უკვე კარდიოქირურგიაზე. ერთ-ერთი პირველი არის ანგიოპლასტიკა, რომელიც თქვათ კარდიოქირურგიაში აპრობირებული მეთოდია. რა ფორმით კეთდება და რა მიდგომები აქვს ბათუმის საერთაშორისო საუნივერსიტეტო ჰოსპიტალს ამ კუთხით? ხო, საქმეში გახლავთ. ანგიოპლასტიკა, ანუ სტენტ იმპლანტაცია, არ მინდა გავანაცხნო ჩვენი თქვათ ქირურგიული ნაწილი. ეს არ არის ქირურგია, ეს არის კარდიოლოგიის ნაწილი, ინტერვენცია, თუმცა მკურნალობის რადიკალურ მეთოდად რჩება. რა არის ეს? ეს გახლავთ გაუჭრელად, ფაქტობრივად ერთი ნემსის ჩხლეთით, ეს არის ის სეგმენტი, და სადაც არის ვთქვათ პულს სინჯავთ, შევდივართ გულში და დაახლოებით 2 მმ დიამეტრის სიზარხში ვახდენთ სიზარხვის, ასე ვთქვათ, გაწმენდას და ვაყენებთ ეგრეთ წოდებულ ბიოშეთავსებად პროტეზებს, რომლებიც აძლევს გულის მკვებავ სიზარხვებს იმ საშუალებას, რომ მიაწოდოს სისხლი გულს. ეს არის ეგრეთ წოდებული დახურული ოპერაციები, ანუ ანგიოპლასტიკა, ანუ სტენტიმპლანტაცია, ანუ ძალიან პოპულარულ ენაზე სტენტირების ოპერაცია, პროცედურა. რაც შეეხება აორტოკორნეულ შუტირებას, ეს გახლავთ, რომ აი ამ შევიწროებულ სეგმენტში ეგრეთ წოდებული დახურული ოპერაციები ვერ კეთდება გარკვეული პრობლემებისა და წინააღმდეგობის გამო. ასე სიტუაციაში ხდება შევიწროებული უბნის ქვებით ახალი სიზარღვების დაკერება. აი, ხდება ღია ოპერაციული ჩარევით, ესე იგი ხდება გულმკერდი, აქ ფაქტიურად ძალიან დიდი სეგმენტი მუშაობს ექიმთა რაოდენობის, თუ პირველ შემთხვევაში შესაძლებელია ვთქვათ ექიმისა და ექთნის მონაწილეობით ჩატარდეს ეს ოპერაცია, მეორე შემთხვევაში, ანუ ღია ოპერაციული ჩარევის შემთხვევაში, დაახლოებით ერთი ოპერაციის ჩატარებაში დაახლოებით 10-12 ადამიანმა შესაძლებელია მიიღოს მონაწილეობა. ბატონო იესებ, მოდით მაყურებელს უპასუხოთ, შემდგომ ჩაუღრმავდეთ. პირდაპირ ეთერში ხართ, გისმენთ. მოგესალმებით, თამამშვიდობისა. სამშვიდობისა. ჩემი კითხვა მდგომარეობს შემდეგში. ბოლო ერთი თვის განმავლობაში აღმოჩნდა გულის სისხლის დარღვევა, ეგრეთ წოდებული ჩავარდნები. შესაძლებელია თუ ეს მდგომარეობა უკავშირდებოდეს ევროზულ მდგომარეობას, თუ მიუთითებს გულის რაიმე პათოლოგიას.
Ай, ама да ми е небесо, тар дебат ес операција. Рача е хеба операција у чаревепс, а се дроз ту арис начо не би операција у чарева, а гертмане там дар деба, операција гамо и цел супро дид риск, сту дават ово да ми е не операција изгареше, та ом куна откат медикаменту зори куна лобит. Ай, ам ше даре бит спонзи, карко ули формуле би арсе бомс, карко ули есет кот цхреле би арсе бомс, ромлис гамо тулит, дгин деберу, моцебу пациентс, ай ამტების ოპერაცია არის სასურველი და გაიგეთოს. Რა შეიძლება რისკები ეს თავისთავად დახაცია და ყველა სახის პროცედურას. Არ არსებობს რაიმე ტიპის პროცედურა, რომელსაც რისკის გარეშე მიღმა იყოს. თუმცა კარგად დაგეგმილი, კარგად ასე ვთქვათ შეფასებული, კარგად ნამკურნალები პათოლოგიათა შორის რისკების რიცხვი არ აღემატება 1-დან 2%-ამდე თუ ჩატარდება ნორმალურად კარგად ოპერაციული ჩარევა. თუმცა ეს 1-2% დაახლოებით 100 ადამიანში არის 1-2 ადამიანი. ეს საკმაოდ დიდი ციფრია იმათთვის, ვინც აი ამ დაბალ, თქვათ, რისკში, თქვათ, პროცენტულ განაკვეთში მოხდება. ამიტომ სასურველი იქნებოდა რომ ეს საერთოდ ეს უსამთხო ხობილი იყო თავდაპირველად, მაგრამ სამწუხაროდ ესე ხდება. Რამდენად აქტუალურია ეს თემა და მკურნალობა ეს ჩვენი სატელეფონო ზარებიდანაც კარგად ჩანს, ამიტომ ჩვენ უფრო ჩაუღმავდეთ იმ სერვისებს, რომელსაც თქვენ სთავაზობთ მომხმარებლებს, მაგრამ ვიდრე ვთქვათ განმარტავდეთ ზუსტად აი ამ თქვენ კლინიკის უპირატესობას, მხედველობაში მაგვთვათ მის საერთაშორისო საუნივერსიტეტო ჰოსპიტალი კიდევ ერთ მაყურებელს მოუსმინოთ. საღამომშვიდობისა, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, ბრძანეთ შეკითხვა. საღამომშვიდობისა. Мысалы ქვია 2010 წელს გავიკეთე გულის ოპერაცია მიტრალური სტენოზი სარკველი მაქვს გამოცვლილი. დიახ. აა და ეხლაც ის არის რა ქვია კიდევ მიწას ეს მიტრალური სარკვლის პროტეზირება შეცვლა და შეიძლება რომ ექიმმა გვიპასუხოს ეს რა მეორე ოპერაცია რის ნიადაგზე სამჭირდება კიდევ რა რამ გამოიწვია. Рам გამოიწვი ალბათ სრული ძნელი სათქმელი, მაგრამ ანუ შეიძლება რომ განმეორებით ამ ოპერაციის საჭიროება დადგეს. შეიძლება ბევრი რამის და ამ დინარებს უშუალოდ ძნელი სათქმელია რამ გამოიწვია. პირველი ოპერაცია როგორ დამთავრდა ეს არ ვიცით. პირველი ოპერაციის დროს სარკვლის პროტეზირება ყველაფერზე გამოცვლას ამობენ, იყო ანგიო, იყო პლასტიკა სარკვლის, ხოლო ეს პლასტიკა სარკვლის პლასტიკის შემდგომ ისევ ვთქვათ მოხდა სარკვლის დაზიანება და ხო საჭიროა ვთქვათ ხელოვნური ესე ვთქვათ პროტეზის ჩაყენება თუ რა არის, ამის თქვა ცოტა ძნელია თუ პაციენტს მდგომარეობას არ შეესალმა. თუმცაღა უნდა ვთქვათ რომ ეს არ არის ვთქვათ გამონაკლისი რომ ვთქვათ ხდება განმეორებითი ჩარევა, სასურველია რომ საერთოდ არასოდეს არ დაშიერდეს ადამიანს, ვთქვათ არც პირველ შემთხვევაში, არც მეორე შემთხვევაში, ვთქვათ მსგავსი ტიპის ოპერაცია, მაგრამ შეიძლება პოსტოპერაციის შემდგომ ბოდიში გაწყვეტენ და ზუსტად მიიყვეს პაციენტი ექიმის მითითებას, მაგრამ გარკვეული სახის გართულება მაინც იჩინოს თავი. და მაშინ ეს რაზეა დამოკიდებული? ამ შემთხვევაში ეს გართულებები არის დაბალი. უფრო ნაკლებად ვიდრე იმ შემთხვევაში, როდესაც ექიმს არ მისდევს პაციენტი. ექიმის მითითებებს არ მისცემს. მეორე საკითხია ექიმის მითითებები სამდენად კვალიფიციურია. ამიტომ კვალიფიციური ექიმის, კვალიფიციურ, ასე ვთქვათ,
მე ყოველას პაციენტს დამყოლობა ქვია ჩვენს ენაზე კომპლიენსი ქვია თუ ეს ხდება რა თქმა უნდა გართულები ნაკლებია მაგრამ მედიცინა არ არის ის ზუსტი მედიცინა მეცნიერება სადაც ორჯერ ორი არის ოთხი ანუ უკუდავი ამ ქვეყანაზე არავინ არ არის ერთი რამის გარანტიას ვიძლევი ამ ქვეყანაზე რომ შეიძლება 100% ვთქვათ რომ ამ ქვეყანაზე უკუდავი არავინ არ იქნება ექიმის მოვალეობა რა არის ადამიანს გაუხანგრძლივოს ხარისხიანი სიცოცხლე. მაგრამ მეთოდოლოგიაზეც არის ალბათ ეს დამოკიდებული ბატონო, იცით რა მეთოდებით, რა აპარატურით ვაკეთებთ აი ამას ყველაფერს და რა სერვისით, რა შესაძლებლობებით, რა აღჭურვილობით ვაძლევთ აი ამ უწევთ მომსახურებას პაციენტებს. ხო, აი როგორია თქვენთან აი ეს სტანდარტები? მოგახსენებათ რომ ანუ არსებობს ტექნოლოგიები. თუ ჩვენ ავიღებთ გალენის მედიცინას, რომელიც შუა საუკუნეებში იყო, ეს იყო რაღაცა ესეთი შამანურ დონეზე დამყარებული ადამიანთა დიაგნოსტიკა. მაგრამ დროთა განმავლობაში მე გაიზარდა და დღეს ფაქტიურად ეს არის უამრავი მეცნიერების თანხმობა. ეს არის ფიზიკა, ქიმია, ტექნოლოგია და აპარატურათა მორალური დაძველების პერიოდი უკვე ძალიან შემცირდა. სადღაც 10 წელიწადში ყოველი აპარატურა ახალშესაძლებლობებს გამოთავაზობს. ჩვენი კლინიკის და საავადმყოფოს და ცენტრის მაგალითზე მინდა თქვა და სასიამოვნოდ მინდა გავახარო ჩვენი მოსახლეობაც რომ ფაქტობრივად ბოლო მოდელის ბოლო სიტყვა არის თითოეულ მიმართულებებში ტექნიკური თვალსაზრისით. ამიტომ კიდევ ერთხელ ვამბობ და გამეორდები რომ მინიმალურამდეა დასმული ის შანსი, როდესაც ჩვენ შესაძლებელია გარკვეული ტიპის თქვა აშკარა პათოლოგიები გამოგვიპაროს და პაციენტს არ მივცეთ ის მითითება და რეკომენდაცია რომელიც მის თქვათ ცხოვრებას და კომარიობას გააუმჯობესებს. მთელი პროფილი არის ბათუმის საერთაშორისო საუნივერსიტეტო ჰოსპიტალში კარდიოლოგია, მთავარი წამყვანი მიმართულება და აი მისთვის მთელი განყოფილება შექმნით, რამდენად მნიშვნელოვანია ეს და ბაზარზე რამდენად არის იყო აი მის საჭიროება, მოთხოვნილება, იმიტომ რომ კეთდებოდა პრინციპში ხო მანამდე ცკვის ოპერაციები, მაგრამ ეს მაინც ითვლება ინოვაციას. ძალიან კარგადაც. მე ერთი რამ უნდა ვთქვა და უნდა ითქვას რომ ჩვენი კუთხის თვალსაზრისით ამ თვალსაზრისით კონკურენცია გაიზარდა და ეს კარგია და ეს პირველ რიგში წარადგება მხოლოდ მოსახლეობას, იმიტომ რომ კონკურენცია გაფხიზლებს, გასუცხლებს და არ გაძლევს იმ საშუალებას რომ მოდუნდე და საკუთარ თავზე არ იმუშაო. მაგრამ ერთი რამ ფაქტია და ვთქვა რომ ეს არის არამარტო ტექნოლოგიური ინვესტიცია ჩვენს რეგიონში, არამედ ეს არის ვთქვა ეს არის ამავე დროს ვთქვა გარკვეული ტიპის ადამიანური რესურსით რა ქვია ინვესტიცია. მოგესალმებით ჩვენი მიმართულება ჩვენი ცენტრის ერთ-ერთი წამყვანი და ძირთადი მიმართულება არის კარდიოლოგია და გულის სიზარდე დაავადებათა მიმართულება, როგორც გულის ასევე მაკრო და მიკროსიზარღოვანი დაავადებები. აი ამ მიმართულების ხელმძღვანელი გახლავთ პროფესორი სოფლიოში ცნობილი პროფესორი პატივცემული ისმეთ მიქელაძე დინდა, რომელიც თქვენ სიუჟეტში არის და ეს არის ჩვენი რეგიონისათვის, ჩვენი ქვეყნისათვის, ჩვენი კუთხისათვის ცნობადობის თვალსაზრისით, თუ რა ტიპის პროფესიონალები ჩვენთან მუშაობენ, რა ტიპის პროფესიონალები განსაზღვრავენ ადამიანთა, თქვა ჯანმრთელობის და მომავლის, ასე ვთქვათ, ტაქტიკის არჩევას. ამიტომ ამ თვალსაზრისით, როგორც აპარატურასთან დაკავშირებით ვამბობთ და ვიმეორებ, ასევე ადამიანური რესურსიც კლინიკას გაჩნია აქვს არაჩვეულებრივი და ჩვენთან მუშაობენ არა მარტო საქართველოს ქართველი ექიმები, არამედ მოწვეული სპეციალისტებიც და ეს რესურსი არის მხოლოდ დასაწყისი. იმიტომ რომ ჩვენთან იგიგმება ფლორიდის კარდიოვასკულარული ინსტიტუტის პრეზიდენტის ჩამობრძანება, იგიგმება ავსტრიელი ექიმების ჩამობრძანება, იმიტომ რომ ამას იძლევა საშუალება კლინიკის ფორმატი და მუშაობის საშუალება იძლევა ამის საშუალებას. და ასევე თქვა სტამბოლისა და თურქეთის წამყვანი პროფესორების სათქმელთა თავისთავად. აი ზუსტად რო იცოდეს ჩვენმა მაყურებელმა რა მიმართულებები გულთან დაკავშირებული ყველა სერვისის მიღება არის თუ რა შესაძლებელი და რამდენად ხელმისაწვდომია ეს მათთვის. დიახ, ეს ძალიან კარგი კითხვა არის, ძალიან კარგი. რამდენად ეს არის ხელმისაწვდომი? მინდა ვთქვა რომ ჩვენი კლინიკა და შესაძლოა ჩვენი კარდიოლოგიური მიმართულება ფაქტიურად ფარავს ყველა ძირთად პათოლოგიებს. რომელიც კარდიოლოგიაში არსებობს და ესაჭიროება ჩვენს მოსახლეობას და ეს
ამ აი ამ სერვისების ხელმისაწვდომა მოსახლეობისთვის აბსოლუტურად თანაბარი, იმიტომ რომ კლინიკა მონაწილეობს ყველა იმ პროგრამაში, რომელსაც დავაზობს საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა, აჭარის ჯანდაცვის სამინისტროს ბიზნესობრივი პროგრამები, ასე რომ ხელმისაწვდომა მოსახლეობისთვის არის აბსოლუტურად თანაბარი, შეიძლება ვთქვათ რიგ მიმართულებით შესაძლებელია ცოტა უფრო ნაკლები ფასებიც, ვიდრე ვთქვათ ბაზარზე არსებული სამწუხაროდ არ მიყვარს ეს ტერმინი ბაზარი, რაღაც ესეთ მარკეტინგული ნაწილია, მაგრამ ის სიტუაცია, რომელიც არსებობს რეგიონში, როგორია სტატისტიკური მონაცემები თუ გაქვთ აჭარაში გულის პათოლოგიების რიცხოვნება, თუნდაც საქართველოს მასშტაბით? მე გეტყვით დაახლოებით 5 წლის წინ, 6 წლის წინ სამოთხოვნო და შიგა სიკვდილიანობა მიოკარდიუმის ინფარქტით დაახლოებით აღწევდა წელიწადში თუ არ ვცდები 200-ზე მეტი ადამიანი, 200-დან 300 ადამიანამდე წელიწადში. 5 წლის მანძილზე, რაც უკვე დაიწყო ფაქტურად ღია ოპერაციული ჩარევებისა და ოპერაციული კარდიოლოგია წამოვიდა წინა პლანზე და დღეს უკვე ჩვენი კლინიკა უკვე ამ ნაწილში ესე იგი ჩაება, აი ამ მკურნალობის, აი ამ მაღალტექნოლოგიური მკურნალობის ამ ასპექტებს ფაქტურად შეიძლება ვთქვათ, რომ წელიწადში არაღემატება 10-დან 12 პაციენტამდე, საკმაოდ დიდი ციფრია. საკმაოდ დიდი სხვაობა და საკმაოდ ისე ვთქვათ გასახარელი ციფრია, ანუ რა მდგომარეობა იყო და რა მდგომარეობა არის დღეს. იმის გათვალისწინებით, რომ თქვენი კლინიკა საერთაშორისო საუნივერსიტეტო ბათუმის ჰოსპიტალი არც თუ ისე დიდი ხნის გახსნილია, ერთი თვეც არ არის, თუ არც თები რაც სრულად არ ფუნქციონირებს. 16 მარტი იყო ოფიციალური გახსნა. დიახ, საკმაოდ ბევრი ოპერაცია ჩატარდა კარდიოლოგიური 20-მდე თუ უფრო მეტი არა, ჩემ მონაცემებით. დღეს მონაცემებით გაკეთებულში და დღეს რა მიმართულებით, ეს არის შუნტირებები თუ სხვა უფრო აი მოთხოვნა რა? კომბინირებული. ძირთად ეს არის აორტოკორალური შუნტირებები. სარკლოვანი პათოლოგიები და ორივე ერთად როგორც შუნტირების ასევე სარკლოვანი პათოლოგიები კომბინირებული ოპერაციების გაკეთება. ამავე დროს კეთდება ოპერაციები, რომლებიც ერთ შემთხვევაში ოპერაციული ჩარევა, ღია ოპერაციული და მასთან ერთად კეთდება ინტერვენციული ანგიოპლასტიკების ჩატარება. ასეთ ოპერაციებს ქვია ეგრეთ წოდებული შერწყმული ჰიბრიდული ოპერაციებით. ეს ამის საშუალებას არის ჩვენს კლინიკაში. მაყურებელს მოუსმინოთ, გავაგრძელოთ შემდგომ აუცილებლად. საღამო მშვიდობისა, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, შეგიძლიათ დასვათ შეკითხვა. დიახ. ისე მე გაწუხეთ, ანუ ანევრიზმასთან დაკავშირებით, როგორც აღვრეთ და ერთი ორი სიტყვა მინდა, ანუ სიმპტომებზე უთხრა ექიმ. ანუ მთელი რიგი ეს უხაირობები, დაღლილობა, გულის აჩქარებები და მთელი ერთი ამბავი და მაქვს ამასთან ერთად ანუ ვეგეტო ნერვები და მაინტერესებს რამდენად არის ეს თქვა. რამდენი წლები ზამდებით ბოდიში თქვას? თქვა ანევრიზმასთან რამდენად არის ეს კავშირში? ასაკი თუ შეიძლება თქვენი რომ დააზუსტოთ. ოკოტინაბულთაშვილად გიდის ანევრიზმა მაქვს. აი ასაკი თქვენი თუ შეიძლება? 25 წლი. მადლობთ, მადლობა. მადლობთ, თქვენ ადამიანს ეს როგორ ჩანს, ეს აქვს როგორ ტიპის ფობია, ფობია. ცენო ესე იგი ასთენიური მდგომარეობა ამ პათოლოგიასთან დაკავშირებით, ბავშვობიდან დარწმუნებული ვარ, მას აქვს ეს განსთა, რომ მისი გული ავადარის, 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 ავადარის და იმდა დომინანტურია უკვე ეს განსთა, რომ მისი გული არის გარკვეული თვალსაზრისით შესაძლებელი გარკვეული ტიპის ლაბილობა, ფსიქოლოგიური ლაბილობა შეინიშნება და კადილობა თვალსაზრისით. თუმცა შესაძლებელია მსგავსი ტიპის ასე ვთქვათ სტრესულ მდგომარეობას გამოიწვიოს ვეგეტოცირკულაციური დისტონიური მდგომარეობები. ვეგეტოცირკულაციური დისტონია, ვთქვათ ვეგეტონევროზის სახელით არის უფრო ცნობილი, როდესაც ადამიანის ნებისმიერი ტიპის თუნდაც ფიზიოლოგიური, თუნდაც დადებითი ემოციამ შესაძლებელია განაპირობოს ადამიანების ასე ვთქვათ შფოთი, ასე ვთქვათ სტრესული მდგომარეობა, რომელიც აპრიორში ფიქრობს, რომ მას აი ამ მდგომარეობა თუ არ მოგვარდება, აუცილებლად დაიწყება, ვთქვათ, რაღაცა კატასტროფული მდგომარეობა. მე მინდა კიდევ ერთხელ დავამშვიდო ახალგაზრდა ქალბატონი, რომ გაურთულებელ შემთხვევაში წინა გულთა შუა ზგიდე, ზგიდის ანევრიზმა გააჩნია კიდე რამხელ არის ანევრიზმა, თუმცა ისეთი კვალიფიციური ცენტრი ახსენა, გოგონებს არის ჯოინის ცენტრი თბილისში, სადაც თუ მას უთხრეს, რომ ეს არ არის საშიში, მათ კვალიფიკაციებაში, კვალიფიკაციაში რა თქმა უნდა, ეჩვი შეტანა ძალიან ძნელია, იმიტომ რომ საკმაოდ კვალიფიციური ცენტრი გახლავთ, ჯოინის ცენტრი და ასე რომ ნაკლებად საკმაოდ მე ამავე დროს შევთავაზებდი, თუ სურვილი ექნებათ, მობრძანდეთ ჩვენთან. კიდევ ერთხელ გადავამოწმებთ, ასე ვთქვათ, შევხედავთ მის მდგომარეობას და შესაბამის კვალიფიციურ რჩევას, დარიგებას
მივაწყვეთ პრობლემის გარეშე. ბუნებრივია, თქვენ სერვისში შედის ალბათ პროთეზირება, იმპლანტები გარკვეული ტიპის ამ კარდიოლოგიური პრობლემებისას. აი რა რას გულისხმობს, რა ტიპის ოპერაციები აქვს და რა შემთხვევაში დგება მათ საჭიროება? იმპლანტები არის ნებისმიერი ტიპის უცხო სხეული, რომელიც ჩაენერგება ადამიანს. ეს არის იმპლანტი. იმპლანტი არის სტენტიც, ასე ვთქვათ, გარკვეული ტიპის დაახლოებით 2 მმ დან 3 მმ-მდე დიამეტრის მქონე მეტალის ზამბარისებრი მილი, რომლის სიგულის მკვებავ სიზარღვებში ჩასმას, ესეც იმპლანტაცია ექვია ჩანერგვა. ეს ერთი ტიპის იმპლანტი, სიზარღვოვანი იმპლანტები. რაც შეეხება სარქლოვანი პროტეზირება, სარქლოვანი პროტეზირება, ეს შემთხვევაში, როდესაც თვითონ სარქველი, გულის სარქველი, ეს არის ის კარები, საიდანაც სისხლი შედის გულში და საიდანაც გადის გულიდან. აი ამ კარებების დაზიანების შემთხვევაში, ანუ სარქველების შემთხვევაში, დაზიანების შემთხვევაში ხდება აი ამ კარებების გამოცულა, ანუ თუ მას აქვს გარკვეული ტიპის თქვათ დაზიანება, შესაძლებელია ხელოვნური სარქველების, ანუ ხელოვნური კარებების ჩახენება აი ამ სარქველებში და ასევე ბიოლოგიური სარქველების ჩახენება. მანკებიც საკმაოდ აქტუალურია ბავშვებშიც, მათ შორის რეგიონი არის აქტუალური, მინდა გითხრათ დაჭერის რეგიონი. და რა სათავაზობთ აი ამ კუთხით, როგორია მიდგომები აი თქვენთან კლინიკაში აი მანკით, გულის მანკებით პაციენტების მიმართ? ეხლა ჯერჯერობით ბავშვთა კარდიოქირურგია, თუმცა აი გეგმება ბავშვთა კარდიოქირურგიის ასე ვთქვათ განვითარება თანდაყოლილი მანკებიდან, მანკების თვალსაზრისით ამაზე მიმდინარეობს მუშაობა, მაგრამ ამას სჭირდება გარკვეული ტიპის საკანონმდებლო და სანებართო პირობების სულ დაკმაყოფილება კლინიკის თვალსაზრისით. ტექნიკური თვალსაზრისით ფაქტიურად კლინიკა დღეისათვის ამისთვის მზად არის, თუმცა არსებობს გარკვეული ტიპის სანებართო ნორმების დაცვა, რომელიც საჭიროება ვთქვათ უცხო სპეციალისტის მოწვევას ჩვენს ქვეყანაში. აი ამ საკითხის მოგვარების შემთხვევაში შესაძლებელია დაიწყოს თანდაყოლილი მანკებზე ოპერაცია, ბავშვთა კარდიოქირურგია და თანდაყოლილი მანკები. თანდაყოლილი მანკები, ეს არის გულის სტრუქტურის თანდაყოლილი დარღვევა, რომელთა კორეგირების შემთხვევაში ხდება როგორც სარქველის გამოცვლა ერთ შემთხვევაში, ასევე აი თქვათ გოგონა ბძანა წინაგულთაშუა ზგიდის ანევრიზმა, მაგრამ ეს ანევრიზმა შესაძლებელია იყოს ასე ვთქვათ დარღვეული, აი ამ დარღვეული ანევრიზმის ვთქვათ კორეგირება, შექმნა ახალი კედლის და ასე შემდეგ. აი ეს არის თანდაყოლილი მანკები, ასე ვთქვათ. ძალიან დიდი თემაა და ძალიან ბევრი კითხვა მრჩება, რომელიც მინდა რომ დაგისვათ, მაგრამ სამწუხაროდ დროში ვერ ვეტევით. მინდა ერთ რამეს ვთქვათ, რომ მე გახლავართ კარდიოლოგი, ინტერვენციული კარდიოლოგი. ჩემი მიმართულება არის ენდოვასკულარული კარდიოლოგია, მაგრამ მე გავთამამდი და თქვენის ნებართვით გადავედი კარდიოქირურგიულ ნაწილშიც, ანუ პოპულარულ ენაზე შევეცადე განმემართა ჩვენი პაციენტებისათვის და მსვენელებისათვის და მაყურებლებისათვის, თუ რა არის ასე ვთქვათ კარდიოქირურგიული თანამედროვე მიღწევები და რა შეგვიძლია და რა შეგვიძლია შევთავაზოთ ჩვენს მოსახლეობას. აი ერთი კითხვით რომ შევეხოთ, აი პოსტოპერაციულ პერიოდს რა უნდა გაითვალისწინონ პაციენტებმა, როგორია მათი თქვენი რეკომენდაციები და კიდევ ერთხელ რომ განმეორდეთ ბათუმის საერთაშორისო საუნივერსიტეტო ჰოსპიტალის უპირატესობებზე და უნდა დავამთავროთ გადაცემა. უპირატესობებს ვიტყვი, ეს არის ადამიანური რესურსი, ტექნიკური მატერიალური ბაზა, რომლებიც არის შეიძლება ვთქვათ, ახლა არ მინდა ყველგან ჩემ მეგობრები, კოლეგები მუშაობენ, მაგრამ ნამდვილად უნდა მერწმუნოთ და დამშვიდების საფუძველი უნდა საბაბია ჩვენს მოსახლეობას, რომ აი ეს ასე ვთქვათ სიმბიოზი და შერწყმა, ურთიერთშერწყმა, ეს არის ნამდვილად სანიმუშოდ მდგომარეობაში დაყენებული, თუმცა რა თქმა უნდა სხვა კლინიკებშიც არანაკლები კლინიკური მოსრების და სპეციალისტები მუშაობენ და ჩვენ რეგიონში საკმაოდ კარგად მიდის ეს ყველაფერი და ეს კარგი. რეკომენდაციები თქვენს პაციენტებს და მათ ვისაც ჯერ არ აწუხებთ კარდიალური ჩივილები, როგორ დაიცვან თავი აი ამ გართულებებისგან და დავასრულოთ? სპორტი, სპორტი, სპორტი. აი ეს არის აუცილებლად ჯანსაღი ცხოვრების წესი. ძალიან დიდი მადლობა ბატონო იოსებ, რომ იყავით ჩვენ გადაცემის სტუმარი. მე მინდათ რომ თქვენ თქვენს კოლეგებს და თქვენს ჰოსპიტალს წარმატებები უსურვო მომავალში. უახლესი ერთი საათი თქვენ მედიცინის საათთან ერთად გაატარეთ ჩვენ დღეს გულის პათოლოგიებსა და კარდიოქირურგიაზე გესაუბრეთ. გადაცემის სტუმარი იყო ინტერვენციული კარდიოლოგი იოსებ სიხარულიძე. თქვენთვის პირდაპირ ეთერში მე თამარ კიკნაძე ვმუშაობდი. მადლობთ ყურადღებისთვის, ნახვამდის. გადაცემის გენერალური სპონსორია სამედიცინო კორპორაცია ევე